Veravis ver gadauguno, davai daakhvie, ch'oriknebo, lotebo, miğimit qvelis vaç'arevit. Am leksikit isaobra regionis sakanomdeblo organoshi aç'aris mtavrobis tavmjdomare. Adresatebi natsionaluri mozdraobis tsevrebi iqvnen. Sidzurvilis enitsa da kuchuri mentalobit mosaobre Tornike Rijvadzis am sitqobze momartvel gundsa da umaglesi sabchos tavmjdomares reaktsia ar khoniat. Upro metits Rijvadzes tanagundelebi itsadnen da mistvis shenishna an gaptkhileba ar meutsiat. Pirikit umravlesobis tsevrebma Yerevanshi oponentebze miitanes. Შეგახსენებთ, გუშინ აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ უმაღლეს საბჭოს საქმიანობის წლიური ანგარიში წარუდგინა. სხდომა 6 საათზე დიდხანს მიმდინარეობდა. იყო ხმაური და სიტყვიერი დაპირისპირება. რიჟვაძე ოპონენტების დასმულმა კრიტიკულმა კითხვებმა გააღიზიანა. ერავის ვერ გადაუღონა, დავაი დახვი. რომ არის ძალება ყველაფერს. ხახმა ისე რა გადაწყვეტა? ხახმა ისე რა გადაწყვეტა? ძალიან კარგად ისე. ესერ ვიცურო. ქუჩაში დიახ, მათი საყდენი ვარ მე. მაგრამ პირველში ჩვენი ხალხის საყდენი ვარ. დიახ, დიახ, ეგრეა. ეგრეა, დაჭექი. როგორ საცო დავიდო თქვენ? ყველაფერს საცო დავიდო. რა დღეში ჩაგაგდეთ, რას გავხარ საერთოდ? რა დღეში ხარ საერთოდ? უყურე რა დღეში ხარ? მთელი დღე რისი მოთმენა გიწევდა, მაინც აქ მისხეთ ხარ და იტანთ ყველაფერს, იმიტომ რომ გამოყარება დაკარგულია. ის მესმის რატომაც არ მოგწონვართ და მიხარია სხვათა შორის რომ არ მოგწონვართ, თქვენ რომ მოგწონდეთ არ დამეძინება, იცოდეთ ეს თქვენ. ასოზრეობას მე რო აჭარაში მოგწონდე, აჭარაში აღარ ვიცხოვრებ. ეს იცოდეთ თქვენ ძალიან კარგი. ყაჩაღი ხარ და გიჭარი დაგიმკიცე და ყაჩაღი და მაინც იხარებ და მიგინი ყველის ვაჭარივი. ეხლა რა შეეხება ერთაძეს? ერთაძეს რა შეეხება? მე თქვენი საჯარო განცხადებებიც ვიცი, საჯარო განცხადებებიც ვიცი და აქაც რას თქვით ისიც ვიცი. თქვენი საქმე არის ლოთობა, თქვენი საქმე არ არის აქ ყოფნა. ვერ აკრო შემოგძალეთ, ეგ ხა თქვენს თემოყარებაზე აქვს ეს ერთი. ხოდა ეხა მომისმინეთ ყურადღება, ყველა მომისმინეთ ყველა. შეხეთ ხაჩაში, ჩემი ოჯახის წევრებს შეეხებით და შეგეხებით, იცოდეთ ეს, დაიმახსოვრეთ. თქვენ გონიათ რომ ეხა არჩევნები მორჩა და კეკუცურად დაგიწყებთ კონსტრუქციის საუბარს, არასოდეს სულ გადაგხებთ, თქვენ ვინც ხართ წერ. ეხა მოდი თქვენამდე. ბევრჯერ ყოფილი ხართ თქვენ, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცებს იმოშვებით, ბაქიბურთოთ, რამდენჯერ ყოფილი ხართ ერთი ერთზე და იქიდან რომ გაქცეულ ხართ თქვენ, თქვენ ის ხალხი და ის კაცები ხართ ოჯახის წევრზე, აუდის ხსენება შეურაცხყოფათ, რომ აღარ მიგაჩნიათ, ხო ხედავთ, სადამდე დახვედით, მაგრამ ჩვენ, ჩვენ ფუძე დამოყარეობის საკითხია.